მე რომ წავალ, ალბათ იტყვის დედა, ეს რა კარგი გამიზრდია შვილი. და ინატრებს ის დღე მისსა ნეტავ, პირველად რომ დამიკერა ღილი. როცა წავალ, გაიხსენებს მამა, პირველად რომ ნახა უკვე დიდი. კარგია რომ არ გამათა მამა, კარგია რომ ასე კარგად მსჯიდი. წავალ, მჯერა მერე იტყვის ქალი, შესაძლოა დაიღვაროს ცრემლად. ე ცოცხლაო ყოფილიყო მთვრალი, მთავარია ვიქნებოდით ერთად. მე არ ვიცი რას იფიქრებს შვილი, ალბათ ცუდს და ალბათ ცოტა კარგსაც. თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი და ვაკლებდი ნაყინსაც და მარცვლსაც, რას იტყვიან ძმები წავალ როცა, ალბათ იქაც შემფიცებენ ძმობას, ჩემს გარეშე დაიცლება ბოცა, ჩემს გარეშე აყვებიან გრძნობას. იქ კი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის, მუდამ სცდიდა თავის ბედს და წერას. კარგი არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას. მე მინდა რომ ვუპასუხო ყველას, ქალებს, შვილებს, ჩემიანებს, მასას, მოერიდონ უსაფუძვლო ღელვას, არ ვაპირებ მე ჯერ არსად წასვლას.